Colpire o arico, se scopre lo magari can. What the fuck? U gasrot? Ეს ვითამაშებთ ახალ ჰორორ თამაშს სახელად Poppy Playtime. Თამაში დაყოფილია რამდენიმე თავად, ჯერჯერობით არ არის მეორე თავი გამოსული, მაგრამ როდესაც გამოვა, თუგენთ რომ გადავიღო, აუცილებლად დამეტოვეთ ლაიკი, მოდი ავიდეთ 1100 ლაიქზე და დაიდება შემდეგი ნაწილიც. ვინცახლებეთ ახსოვსობთ გამოიწერეთ ახი, გააქტიურეთ ზარი და შემდეგ აგზავნეთ ვიდეოს ყურება. მადლობა დიდი. წახვალეთ Instagram-ზე, თუ გაინტერესებს მეტი კონტენტი ჩემზე და რა გადაგვრჩენია, დავიწყოთ. ვინანებ ამის თამაშს. 100%-ით კი. აი, play. Майк, ракрупия, ра ари. Ин გამოიგონა. Ავი პირველი. A tight squeeze. როგორც ყოფილი თანაშემწე, ბრუნდები play time-ში და როცა ბრუნდები ამდენ წელს შემდეგ, ყველა გამქრალი. რა თქმა უნდა, კარგად არჯღეს ეგ რაჯანდაბა დაემართა იმ ხალხს, ვინც აქამდე მუშაობ და არ ვიცით, ძალიან კარგია ეგ. ეს რა არის? You are about to see the most incredible doll. ა სუტრები არა აქ? Her name is Poppy. And she is the first truly intelligent doll in the world. Ah, go go. The girl can talk to her. Poppy gives her answers. With subtitles, okay, we're talking. She's able to have a conversation with a child. Hard to believe. Just watch. Tojina romasats sheuzlia saubari adamianebtano. Es ari Poppy? Agar minda soa. And she talks like one too. Why of course. Zan Chuck is why baby mak. Real girl Poppy always wants to look her best. Perfect. Thank you. Her hair is perfect. Ah, perfect. Let's go. When you brush it and smells just like a poppy flower. Is there anything you'd like to say, Poppy? Okay, $6. Принципში ადრე ძვირი იყო ეგ. ბევრი ფული იყო. What's the time? Ეთქვით ახლა 11 საათზე ვიღებ ამ ვიდეოს, არ ამიგონ კაიადია. მეზღება. არ მიყვარს, სოჯინებ მეზღება. რატომ დაწახვიდე ტორზე მანდ? რატომ დაათვარიო ლიქაურობა? ოპა, ოკეი, here we go. დაიწყო. weird რაღაცები. კაი, ოპი ყვავილი და კარები აქვს გაკეთებული. Poppy Playtime. Oh, როგორც თქვი, დაარწმუნებული ვარ, ვინანებ ამის თამაშს. იმიტომ რომ ვიცი რომ საკმაოდ საშიშ თამაშია. ყველა ფიქრობს რომ სტაფი, ვინც მუშაობდა აქ, გაქრა 10 წლის წინ, მაგრამ ჩვენ ისევ აქ ვართ. იპოვე ყვავილი. ყვავილი, ანუ პოპი ალბათ ხო, ისევ და ისევ. იმიტომ რომ ყველაფერი მაგასთან ტრიალდება რა. პოპიო და ყოველთვის მაგაზეა საუბარი. Okay. Okay, ფოუძან მაღალი ამ ზან იმაზე. აი, რაც მინდა დავაყენდა სუბტიტრები სამწუხაროდ ვერ ვიპოვე, ამიტომ სუბტიტრების გარშემო მოგვიწევს თამაშობ ჩანს. კაი, მოვედით ესე იგი ამ სამუშაოზე 10 წლის შემდეგ, თუ 10 წლის შემდეგ არა, უბრალოდ იმაზე იყო ეგ საუბარი. სტაფზე ვინც მუშაობდა აქ. და უნდა გავიგოთ რა ჯანდაბა ხდება. და ყოველს გონია რომ სტაფი ვინც იყო აქ 10 წლის შემდეგ მოკვდნენ რა, ან გაქრნენ. მაგრამ რეალურად აქ ვართო. ამის ხმა იყო წეღან მატარებლის. Ну, ჩვენურად გამიყურება, არაფერი რაღაც საოცრება, მაგრამ basic თოჯინების ისა რა ქვია მაღაზია. რო სადაც სისხლიას ხია. ა არ ვიცი ეს ადგილი პოლიციამ თუ შეამოწმა, მაგრამ როგორ ჩანს არა, რადგან გაარკვევდნენ რა ჯანდაბა მოხდა აქ და აქ არ შემოვიშვებდნენ მაშინ. კაი, eat healthy, შვენიერი ტიპი არის. ამას რა გადავახტები? აი, კი, შემიძლია, მაგრამ სამაგას ვიზა მოდი აქეთ დავთვალიერებთ. კაი, security აქეთ რა არის? That's გამარჯობა. Okay, შუაში არის გახრწნილი, თუ როგორც თქმის. Interact. Okay, ამას არ შემიძლია. ეს არის ეს თოჯინა, ვისაც გადავეყრებით? აჰა, აქ როგორ ჩანს კოდი გვინდა რაღაც. Okay. მაგის კოდს ალბათ მოძებნით. რეალური სახე ამ ყველაფრის ეს ტიპი არის, როგორც ვთქვი. აი, გადახდე. ისევ სისხლი მაგარია. Okay. Да, what the fuck? აი, გამიწრე. ამ აკურ შევალ. Hello? არიღება. გილაგერ არის ა, კან რაღაც ეგეთი. აგე. Ну, მიწდე თუ. არა. არა, შემიძლია. აგე, აკ. მეგა.
ფილმ კოდი იყოს ან რაღაც ეგეთი. მოკლედ ამ ფილმს უსმინე ხა და არაფერი საოცრება არ მომცა, მაგრამ როგორც ჩანს security-ში თუ შევალ შემიძლია ამ რაღაცის გაღება. მოკლედ ამას ვაკვირდები და მე მგონი ეს არის ფერები. რაღაც ისრებივით აქვს. წვანე, ვარდისფერ, ყვითელი, წითელი. Zwane, Wardisper, Utel, Zit. Okay. Zwane. Wardisper, Utel, Zit. Dem Marslagam, Ardon, Dame, Google, Metke, Vergaut, komm, Natsosta, Jobby, Daugulot, komm, Magram, Ardam, Chir, Darago, Chance, Big Brain. Guy, Meore, Kasseta, Gokak, Kiderariak. Arpere, so? Am Schemode? Guy, Gaui, Pirzerari, Magram, a concerto. Magram, ich don't go so lila. Guy, Schemdegi. Ის რა არის, რა ქვია? Clue. ეს რა არის? Кай? ეს არის ალბათ რას უყურებ ხა? Okay. Oh, okay, მაგარ რაღაცა არის. როგორ ავიღო? რა შემიძლია? Я ჯერ უყუროთ. Ანუ რაღაც მოწყობილობა, რომელთა შეიძლება შორიდან მოიზიდო რაღაცები რა. Let's check mode magaria. Oh. Khalsi ar gamoiqena to, ratkma unda. Okay, sisqli iqo da vershom chenzegan. Oh, okay. Anu puzzle ikneba es tamashi zirita da. Okay, use your grab pack. Grab pack ikuya. Gai, ekha imedi es gaixsneba. Oh, adloba. Okay, avigot ekha. Rog raviga ukasro. Oh. I got it. Marto ერთი რატომ აქ? მეორე ხელიც არ უნდა იყოს? Okay. მაგარ რაღაცა. ანახით რა მხილას იმაზე მიდის, რა ქვია, სიშორეზე. მეორე ხელს ალბათ მეორე გავხსნე, არ ვიცი. ა და აქ უნდა გამოვიყენოთ, ხო? რომ გავააქტიორო ეს. მაგარია, მომწონს. კარგად მიდის ეს თამაში. და მაინტერესო. Oh no. Okay, არა. დავრონ, წავედი უკან, აღარ მინდა თამაში. Мерцо ра крипия, ра аргес. Сахаше გავაკეთებ. Окей. Ის ეს დარხეული მაგა, მე მგონი მაგას არ უნდა ვაკეთებდე. Кай, გვაქვს ესე იგი აქ პაზლივით რაღაც, ხო? ეს წითელი ხელი ალბათ მერე უნდა გავხსნა და მაგიტო არ შემიძლია ახლა ჯერჯერობით. ეს არის პოპი თუ ეს არის ჰაგი ქვია ამას. მეგობარო, სოს ხალი ხარ? რომ წონს ეს პოპერ. A hagi ქვია ამას. Oh, creepy, creepy. შემიძლია ისროლო ან რაღაც ეგეთი. აი ეს არა. Кай, ну აქ ელექტროენერგია გააქტიუროთ. Перехит упросорат кауტიშოთ, როგორც ჩანს. Ой, გასაღების ხმა იყოს ალბათ. What? სად გავიგე ხა გასაღების ხმა? Ау, გამარჯობა, კიპოვე. მადლობ, გეხოცები არ მოტრიალდა და ეგრევე სახე არ გამა. Кай, შევედით აქ. Кай, staff only. Ну, ги стафი ვარ ერთ-ერთი მომუშავე ვარ აქ, როგორც ვიცი. Окей, ეს რა არის, როცი? Ану, თითქოს სათამაშოთ, მაგრამ რაღაც სისხლი როასხია, თითქოს ცოცხალი იყო ეგ სათამაშო და მე სისხლი რაღაც რომ მოხდა, ვიღაცამ გააკეთა ეგ. Ამის დეაქტივაცია შემიძლია? Окей, ჩანს არა. Кай, кай, და თვარიელთა ქაურობა. ყველაფერი creepy არის ამ იმაში, რა ქვია. მაღაზიაში თუ რავი რაცა. აი ამ დემა დამარტყას ამდილად. გამარჯობა, აქ შემიძლია ამს გახსნა? როგორც ჩანს არ. Okay. Grabs it diverts power. Divert power rare. დაუჭირო. აგე. უნდა დავტენო თუ რა შვები ხა მე? ეს უნდა ხა უნდა გავიარო, გამოვიარო, okay? Okay, кай. კიდე სად არის? როგორც ვიცი, ლიმიტი აქვს ამას, ამიტომ ბოლომდე ვერ იმას იზამს, რა ქვია. ვერ მიო, აგე. რაღაცა ნახტება. Touch. ის დაჭირო? არა. ორი წამი თავიდან, ბუმ. მივიდეთ. აი, აქ მივიდეთ. ესე რა გავაკეთო? არა. Okay, ფიზიკები მომწონს ამ თამაშის. უბრალოდ, кай, დავაჭიროთ აქ. კიდე სად არის? მე მგონი აქ იყო კიდე. კი, აგე. და ძლივს ლეობით. Кай, რაღაც გაჭედა საითამაშო წეგან, ეგ არ მომწონს.
სუ და დააჩვენე საქმე საშინად. აი ამ ხო ამის გახსნა შემელია. ალბათ ხა აქ შევალთ და წითელ ხელს გავააქტიურებთ მეორე კარისთვის. სად ვიყოთ ყველაფრისთვის? ოპა. პირველი ინტერაქშენი ამ ტიპთან. კაი, კაი. ხო, არა, ვაფშე რა კრიპი ბნელი კორიდორი. ოკეი, ოკეი, არაფერი საშე. ხო, უკან არ იდგე. ოკეი, მაგარი. შენერი, ოკეი, კაი. ოპერ, დემს დავკეტო. მე მგონი ჯობ და გამიხსნა პირიქით, გაქცევა მომიწევს ალბათ ან სირბილი. კაი, რები აქ კიდე. ესენი რები ან ეს ტრუბები ან რაც. ოკეი, ყვითელი ის არის. დისკი უნდა ვიპოვოთ. ალბათ ოკეი, უცებ შემაშინ მეთქი რა იყო ეს. ა ოპა, რამ ხელა ის არა ქვია ადგილი აქ. ოკეი, ავიღოთ ეს. და 4 ცალი მჭირდება? აქ უნდა ჩავხტა თუ რა გავაკეთო. მეტი დემეჯს არ მივიღებ, ოკეი. ეგა. რა კრიპია რა არის ეს? რატო აკეთებენ ესეთ სათამაშოებს? ვიცი არა, ანუ დასრულებული პროდუქტი არა, მაგრამ მაინც. ეს რა გავაღებ? ვიცი ეგ შორს გავიწიო და გაიღოს. ნოუპ. კაი, handle with care. ანუ გაუფრთხილდი თუ რა? კაი, აკეთ რა არის. აქ წითელი ის მინდა. აა, ოკეი. ვერა ვიღებ. შიგნით გადის. აა, კიდევ ერთი აგერ. მომეცი. კაი, აა, ორი ცალი დაგვჭა კიდე. ხო არ არის უკან, ხო არ მემალება. ო, აა, მეთქი ვიპოვე წითელიც ხო. კაი, ხო არ დევსან სადმე. ო, what the fuck is wrong? ო, ოკეი, იმალება ანუ ესენი. და ერთი ცალიც, ერთი ცალი სად შემიძლია ვიპოვო? ნებისმიერ ადგილას შეიძლება იყოს, ამიტომ. ო, კაი. აა, და ამას რატო ვერ ვიღებ, ეგ მაინტერესებს. აი ეს თუ ალბათ ეგ ზუსტად მაგისტრის ვაგროვი იმ რაღაცებს. დიდი ალბათობით ეგა იდეა. აა, აგე, მეპოვა. კაი, უკან როგორ დავრუნდე ხა ეგა ჩემი კითხვა. ბროდვე რა ხტები? აი, ეხა იქნებ გაიღოს. ოკეი, ოკეი, ოკეი. Pretty easy ჯერჯერობით არაფერი. დიდი სირთულე. აქ ჩავსვამთ ახლა 4-ვეს და გამეხსნება წითელი ხელი. თამაშის ფიზიკები მომწონს, ა გასართობია. ახლა მეორე ხელიც მექნება. აი, სკოი ჩამოორდება. მომიტანს. დავალოთ აბა. ეი, გიმი. დავხედოთ ის როარ მოდის. ოპერ გადადა. აი, კოი დამიორდა. ამ იმორდა დააგდეს. ეი, let's go. ორივე ერთად არის. მოიცა რაღაც ის შემელია. აა, ის ნახეთ რა მოკლეა. არა, იმაზეა დამოკიდებული. მეორე ხელს ადამიანზე გავწევ. ო, არ ვიცი, აქ შეესო კაი იდეა. ოკეი. აგარი. ო, what the fuck? აქ რა უკნა ხა? აა. Grabs the complete circuit circuit arts aquer show ახლა აი როგორ grab როგორ გავუკეთო და დავაწვე მაგრამ ორი ერთად ორ შვები უკან რა არის აა აქეთაც ყოფილა რაღაც აკე აკაც ვერავდი აა მეცა არა rave spot-ი ალო rave circuit აი ანუ ესე იგი აქტივაციისთვის გჭირდება აკე აქ აზრი გვაქვს ახლა პატარა რომელიც უნდა შევასრულო არა ეს ну кай рандомшнобла кара комдишнобла хо он садамде გამიкачаўს ხა ეს მოდი უბრალოდ გავაძლოთ ეს სირბილი აა აქეთ აა სერვისამ ოკეი გასაგები ამ მგონი აქეთ მერე აქეთ აა პრინციპში აქეთ შემელია რატომ დაომოკლო აი ესე ნაის და Nice, okay. Pretty good. გავგზავნოთ რა გზა. არა, რთული ჯერჯერობით. არ მიყვარს რთული პაზლები. რა თქმა უნდა, რაღაც მარტივები. და სიამაუნა უცებ რო ასრულებ. მე რა გაგზნობ თავს. ო, არა. მე რა იყო? რა, okay, სათამაშოები. აა, ვითომ სათამაშოს როლს ასრულებ, ეხა აქ რო გავედი? ვითომ ვიქმნები?
Wurzelt haben wir schon. Oh, ich greife auch. Wo geht's raus? Armo mit so einer, ich greife jetzt auch mehr Frise. Tut's nicht aus. Nobody lives without a toy. Okay, ich trage. Needs power. Guy, Elektroenergie auch gerade, aber ich komme auch gar nicht mehr. Magas როგორ შევძლებთ ძალიან მალე გავარკვევ იმედი მაგ. კაი, აქეთ ვერ გავდივარ. აქეთ ვერაფერს ვერ გავაკეთებ. ალბათ ავიდეთ მოდის ზევით მაშინ ჯერჯერობით. თორემ მე გზა არ გვაქვს აქ. ამიტომ საუკეთესო ვარიანტია. კაი. ისე მყვითელ იმას ვერ მოусმინე, რაც ძალიან ცუდია. იქნებ რამე საინტერესო იყო. Gimme, gimme. Nice. მაგრამ ხელი გამეჭედა იქ ხა და Problematisch, geil. Oh, wie boy. Gimme. Mehr Uhr, Magas. Ah, queer Episode, schon wieder. Ah, ha, Elektroenergie ist sicher. Ich bin auch wohl, ja. Oh, geht der geil. Ist dies geschehen, ich habe es schon gehört. Ich habe es so interessant, was das ist. Ich habe es schon ein bisschen gemacht. Ach, ich habe es schon gehört. Ich habe es überhaupt gehört. Geil, ist dies gerade, ich habe es aktiv, ich habe es interessant. Ah, schön, ich habe es schon. Oh, Ron! Ha, certe. Hello? Ok. Well, bis mission, ja, da mache ich auch gerne. Rauken, let's go. Jetzt rauken sie wieder creepy, rar. Ne, gau, action, auch nicht schon wieder. Ok, rauschen sie da. Ich nehme rauken sage, Tipps. Ay, Ich bin nicht hinter. Ah, komm schon wieder. Ah, komm schon wieder? Ara. Ara, geht tips. Wir haben eine Dauer, das ist ein Mensch, der mehr ist, der ist, der ist, der ist. Ara. Was ist Logik, Korea? Mit Saki, das geht auch, der ist selbst. Ah, mit Saki? Ah, der ist selbst. Was ist schon mal? Du hast keinen Chamo, wir haben keinen Chamo. Okay, aber es ist schon ein Mucki, der. Assets da. Assets. Ah, ruhig, das war getippt. Mal gerade selbst da, was ihr. Ah, der hat es momentan, da kann ich auch aktiv rum, erheim. Alright. Ah, ruhig, da hat es Body Alob. Ich meine, ich habe gerade Satcher aus momentan. Ja, geht rar, ja, damit war ich alle bei. It's weird, da hat es. Samen wir schon uns etwa. Ah. Ratomi Gureb. Rajan Labis Gamo. Ja, ich möchte erstmal im Ortschab. Oh. Ja, das habe ich gar nicht. Habe ich sie da auch. Und. Da, wir haben gar nicht Bolo Netz Ozea. Ja, ich habe nicht mehr. The fuck was that? E-Mail Ozea, ja, es. Du gar nicht schreis. What the fuck, jest to dziewięć razy creepy, ale tylko sałare liao. No nie, ale ira. Najpierw co sam się sara. Chowar gamu zrody. Or tam już co szli. Okej, give me this, moment. Give me this, moment. Ega, to utry. Ako nie czał, to jest tu rogorare. A, ega. Nobody lives without a toy. Jest magari jest, jeszcze nie to dziewięć sakę, te wda mera giszowę, ra? Ano... Creepy Roari, was ist Roari? What the fuck? Ugasrawat? Ugasrawat? Ugasrawat, ach raukna. Megovaro, geh hoch zabi. Kai, oder zu Kai ketzi. What the fuck, raukna? Kai, Kai. Nelly, Kara, er die. Es. Rodagard Kara. Kara, schön, ich gadi skelly. Rajan da baukna. What the f- no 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 no, achti, achti, arschöba. Oh ara, mogdut. Вообще ара крипи сайр тут. Ара мгоне гадорче. Ай, та, убрал дадга. Так, микуребс. Окей, кихот себе аргам узрал, да и кави садац хар. А, раунда окнат, раунда окнат. Аке дуэр гауди ор, хао? Ай, тема мой пикре. А, гэсрэли.
Hey, later, bitch. Radi gavi. Spanarisa jedne galazre. Tu panar tmo vedi. What the fuck? What the fuck? Creepy, creepy. What? Why me moves this? What the fuck? Okay, guy. Aket. What the fuck? Ra creepy, ya. Why me ra creepy, ya? Which rare is. Ra karga davk, aket hevole. Aket. Male. Ukan arno viqurebode. Ukan arno viqurebode, rasu aketeb. Man zan mots rogorc aketebole. Nachit ra creepy, ya, bicho. Chedi. Ar vici, san medior, mar medior. Oh no. No. What? Iluzia. Ar vici ra mokta. Zat. San creepy sa. Ukan miqavar amas. Chedi. Nice. Kida mozu is. So, shemesha. What the fuck, rakhteba. Rakhteba. Hello? Arutsi. Fuck, ra mokhta. Don't die just yet. Moits ra mokhta ra iqo. Ragatsuna mekna, kho? Wer muss sein? Mir wird der Murchai, aber gzeldeboda ist, sagt ja Sirbilis Simgera, du rami da ze, das ist ezachia. Moi sada, au, ak damaqebia. Sada. Hot. Hallo? Kaibaga. Oh, here we go. It's Ak Klaus. Klaus. Geil, hit me small, das hat sich nicht raus. Und die haben da gar nicht mehr, aber das ist ein Creepy, ja. Schau mal, Agde. Egal. Da im Tro. Ey, later, bitch. Uff. Ah, siehst du, ja. Ich meine, so schali, Ragaz, ah. Aber Adam, ja, nicht mit Zitalis, ist gerade, ja. Zeig an, an, rasch, rogorsche, macht auch, er schäu am Chinier. Magan შემაშინა ყველაზე მეტად არ ვიცოდი რა ხდებოდა. Ყოველთვის გახალმსეში ნაწილი ჯამსკერების. Okay, let's continue. Აკეთ არ არის ხო არაფერი. აუ, აზლივით არის. მე მგონი ახაც სირბილი მომიწევს ახლა. აუ, კასეტა, გიმი. აი, ეს ნახეთ loading screen-ზე ხო? და freeze-ი ქონდა, ანუ რაღაც მოხდება. აგერ არის ის რა ქვია, კასეტის შესადები მაინც უყუროთ რა ვიცი. Ich bin mir sicher, dass das so rame. Final log in relation. Experiment 1006. The prototype. Coordination and cooperation is evidently within science. Ay, igwe na ira dragats experiment ze arsaobar. End of tam da erkhatebs. Kordos polish iknebe? Tugan. Ah, du nimmst das gerade, rau, ich habe gerade zu schale. Oh, muss ich gamo zeo. Okay. Little Nightmare Simgera da to, Richard to druga zegeti. Ah, wa kamo ordeba, kho. No, never mind. Oh, Poppy. Gamarjoba. Shen megobari nakhe. Chakhuteba unda da, mara ya shame khuda gesakhi gamazro. Gamarjoba, Poppy. Rogor akhar. Kho armoba. Oh, okay. Na gawa kho. You opened my case. Ko, dagegmare. Maga imas nisho ro ar mongla, kho? Chanda vakrcheba. Kho, and pirveli tavia da magito ra. Chanda zan saintereso tamashiga. Zan momitsona. Pirveli tavia iqo es didi albotobit menes gamova da ragasebi, mara. Adaob zan magari iqo. Ai fizikebit ai khelis ragatsebi, ai zan ege zan gasertobi iqo da აი ის რო არის, ქვია ტუნელში შევიყავით, ტუნელში თუ რავი ზევით იმას შეკვია. ვენტილაციაში ეგეც ძალიან მაგარი ნაწილი იყო თამაში. ძალიან მომეწონა. Perfecto. მაგრამ აქ მორჩები, თუ გინდათ რომ გადავიღო მეორე თავი, როდესაც გამოვა, ოცობ დამიტოვეთ ლაიკი, მოდი ავიდეთ 1102 ლაიქზე, random ლაიკ მიზანი და როცა ალბათ მაგ ლაიკ მიზანზე გადავიღებ უფრო მეც ამ თამაშს, პროცე გამოვა ახალი. ვისახლებით აქცე ოცობ გამოიწერეთ არხი შემდეგ აქტიურ ზარდა შემდეგ ადვიდეოდან. მადლობა დიდი.
Από το Instagram στο Grinders με την content Chemze, το κανονικό Games, και στο ψάμα τα επιστά. Bye.